ამსტერდამში მეფის დღე მართლაც დაუვიწყარია. მეფის დღის აღსანიშნავად მაღაზიაში ყიდიან ნარინჯისფერ სათვალეებს, მაისურებს და სხვადასხვა აქსესუარებს. მეფის დღეზე თითქმის ყველა ტურისტს თუ ადგილობრივს ნარინჯისფერი აწვია, რადგანაც ნიდერლანდების სამეფო ფერია და სიმბოლოა ერთიანობის და სიხარულის. მეც შესაბამისად ჩავიცვი ნარინჯისფერი და შეუერთდი ამ მხიარულ და პოზიტიურ დღეს. საინტერესო ფაქტი: მეფის დღეზე ყველას შეუძლია გაყიდოს ლიცენზიის და გადასახადის გარეშე. ფასებიც ხელმისაწვდომია. მაგალითად, მე ვიყიდი ორი ლუდი 5 ევროთ. იცოდით თუ არა, რომ ჰეინეკენი სწორედ ნიდერლანდებში დაარსდა და დღეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჰოლანდიური ლუდის ბრენდია მსოფლიოში. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი. მართალია მეფის დღე ოფიციალურად 27 აპრილია, თუმცა 26 აპრილიდან იწყებენ აღნიშვნას სხვადასხვა აქტივობებით. ერთ-ერთია ნავით გასეირნება.